შემოწმება, მოვიდი, ნუ შეგამოწმოთ აქტები უნდა გიჭიროთ. საკასო აპარატი არ ვარ გიდგათ. რა ჟურნალისტი ვარ. ვის ვისურვებ? აი, ხო და. ვარი სახელი არ უგე. ცოტა შემოიდა მთვალი იყო ძმაო და აგე ის რა უნარიან. აბან ერთმანეთს შემოწმოთ მთელი ბრიგადა. არც არაფერი. კაცები რა თუ არ გიდგათ, გაიგე, კაცს შევარ. ეს პოლიცია. ეს მოხდა დაშალეთ და ვისი. ვერ დაიშლება ბიჭო, როგორ უნდა დაიცადე ლილი ერთი წუთი. ლილი ერთი წუთი. აი ბატონო, თქვენ თუ ვერ გაიგებთ ჩვენს რას. შედიცი რა როლი ავატყობი მიქ. მაშინ სხვა ჯგუფი მოვა. მოვიტეს ბიჭო შენ ახლა. ხო და გეუბნები დაწნა ლილი ეხლა. ის შემოიდო. შემოიდო, სხვანაირი მოვდივარ რა. გაიცადე. წავედი, წავამბზანდეთ, მაშინ პოლიცია. კაკავიც უყარებ მეხორცე. პატროლი არ არის, აბა ესენ არის ბიჭო. უფროსი გამომძიებლები არიან, პატროლი არ არის, მარა არის. ჩვენ ვართ, პოლიცია ვართ ჩვენ. საქმეში უნდა ჩაირთოს ზუსტად ეს საქმე. საპატრულო არა ვარ, ჩვენ ვართ ჩვენ გვეხება ეს. საპატრულო პოლიციას დაველოდებით ბატონო. შემოვიდნენ ნასმები და მოგთხოვეს საკასო აპარატები. საკასო აპარატი იქნება თუ ახალი რამე რო შემოდის, უნდა მოგცე გაფრთხილება, რომ დადგი. ჩვენ თავი არავის არ გაუფრთხილებიან, პირდაპირ შემოდიან და შემოწმებაზე მოდიან. საგადასახადოდ არიან, არაფერი არ უტყვიათ, ვინ არიან, რა არიან, არც გვარის სახელი, არაფერი და საკასო აპარატი მომთხოვა. და მე უთხარი შენ ნასვამი ხარ და რაზე მოიდიხარ მთვალი ჩემთან მეთქი. და გამოიდა და გამოიძახეთ პოლიცია და პოლიციასაც არ მიდევს მილიციაში. ეს ადამიანი უნდა შემოწმნე, მართლა ნასვამია თუ ფიზე მდგომარეობაში ასრულებდა თავის სამუშაო მოვალეობას. მე სასმელ არ ავსვამ, რომ ელაპარაკება ღვინის სულით და რა არ ძმაო. ადმინისტრაცია სად არის? ადმინისტრაციამ მოგზავნა თვითონ და სად უნდა იყოს? ყალამი იყიდეს, ჩეკი ამოურტყი, აა შეამოწმეთ, ეგ 20 წრიანი ჩეკი 40 არა მოგიტყიაო და მე უთხე როგორ გამიგე ჩეკები არ გაბახნებ. შემოსავლების სამსახურის მონიტორინგის დეპარტამენტის თანამშრომელი ხავარ დონა. არის სახე. ა მე მივიფუცე რა აქცია. ხო და სად აქვს მივლინება ეგ? ზანებასაც გაჩვენოთ კი ბატონო. მე ნუ მაჩვენებ რა. არ ჯერ მაინტერესებს რა საკითხთან დაკავშირებით მოგზავნეთ? რა საკითხთან დაკავშირებით მოგზავნეთ? ჩვეულებრივად უბრალოდ არანაირი ჯარიმა, რასაც თვითონ მეწარმეები აქ ბრძანებენ, არ ყოფილა საუბარი, საერთოდ არ მოხსენებია ბრძანება. აქ იყო გაფრთხილებაზე, რომ სალარო აპარატი ვისაც სჭირდება და ვის არა.